თქვენთან ერთად გამოვხატო ეს, თქვენთან ერთად ვიყავი, ხო? კიდევ ერთხელ გამოვხატო მხარდაჭერა ჩემ მოსწავლეებთან ერთად, ჩემ სტუდენტებთან ერთად, წინათორელი ახალგაზრდებთან. ამ მხარდაჭერას შემთხვევითი ხასიათი არ აქვს. ჭიათურა არ დაწყებულა 1879 წელს. ჭიათურა დაიწყო ბევრად უფრო ადრე, 1000 წლეულების უკან და ჩვენ ვიცით, რომ ჭიათურა ეს არის უდიდესი კულტურის, უდიდესი ისტორიის, უდიდესი საზოგადოების მქონე ქალაქი, რომლის დაშლა, რომლის შევიწროება, რომლის უსიცოცხლოდ დატოვება, ეს არის დანაშაული უფლის წინაშე, კაცობრიობის წინაშე, ქვეყნის წინაშე, ერთმანეთის წინაშე. ამიტომ უნდა დავდგეთ ერთად, რომ ჩვენი ქალაქი, ჩვენი მომავალი, ჩვენი ხვალინდელი დღე, უძველესი ცივილიზაცია, ჩვენი მსოფლიოსი გადავარჩინოთ. ეს არის ის ქალაქი, სადაც პირველმა ადამიანმა ჩაიცვა ტანსაცმელი, სადაც პირველი დიზაინერები იყვნენ, სადაც პირველი ვაჟკაცი და პირველი ღირსეული ქალბატონები იყვნენ. ჩვენ ეს არ უნდა დავივიწყოთ. ჩვენ იქიდან მოვდივართ. ისინი ჩვენი წინაპრები იყვნენ. ეს არის ქალაქი, სადაც ჩვენ წელთაღრიცხვამდე მერვე საუკუნეში და მეხუთე საუკუნემდე ნავარძეთში და კიდე სხვაგან გამომძნობი ქურებია უამრავი ნაპოვნი, სადაც მეტალურგიის აკვანი დაიწა არა მარტო საქართველოში, არამედ მაშინდელ მსოფლიოში. მსოფლიოში თუ სადმე ჭიათური თუ სადმე ლითონის გამოდნობა მიდიოდა, ეს იყო ერთ-ერთი პირველი ჩვენი ქალაქი. ამიტომ ჩვენ ვართ დღეს ერთად, ჩვენ ვართ ერთმანეთის პატივისცემი თაობები ერთად, ამიტომაც გამოთქვეს სურვილი ჩვენმა ჭიათურმა სტუდენტებმა და ჩვენმა ჭიათურის მოსახლე საკრებულოს წევრებმა, ანუ ჭიათურელმა ახალგაზრდებმა, აქ ყოფებმა და თბილისში მყოფებმა, რომ გამოვიდე და დაგიდგენ გვერდში. და ეს არ იქნება ერთჯერადი გამოსვლა, წინაზეც გამოვიდნენ და სულ თქვენ გვერდში იქნებიან, იმიტომ რომ ჩვენ გვიყვარს სიცოცხლე და ეს სიცოცხლე უნდა გაგრძელდეს ამ ქალაქში, იმიტომ რომ ეს ქალაქი უდიდესი ცივილიზაციის მქონე ქალაქი, რომელშიც არ შეიძლება რომ უკან წავიდეთ. ბატონო გიორგი, გიორგი, ჭიათურის სტუდენტური კავშირის გამგეობის წევრი გიორგი ნიორაძე.